და ამ SMS-ებში წერენ, ძალიან გვინდაო, ძალიან გვინდაო, რომ შევარიგოთო ბატონი ბადრი შუბლაძე და გრიშა ონიანიო. მობძანდით. ბატონო გრიშა, მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. ბატონო გრიშა. ხო. დღეს ჩვენ გვაქვს დაბადების დღე, ფაბრიკის დაბადების დღე. ჩვენ ახლა გვინდა რომ თქვენ და ბატონი ბადრი შუბლაძე შეგარიგოთ პირდაპირ ეთერში, მაყურებლის თხოვნაა ეს ასე. ანუ შეიძლება ხარ? გასვიანი. ეს იქნება ყველაზე ჰუმანური აქტი ჩემი გადაცემის, რაც კი აქამდე მიკეთებია. შეიძლება მეგონი შანურ ოჯახში გაზრდილი ხარ და შანურ ტრადიციებს უნდა იცავდე და შერიგება სანურ ტრადიციებს. შერიგებები ასები ასე არ ხდება. ხაძზე როგორ წაგიყვანოთ ბატონო ბადრი? კაცო, შენი საქმე არ არის მე ხაძზე წავალ თუ სადმე სალა? არ შეურიგდებით? მე თქვენ მითხარით რომ მე უბრალოდ შენ უნდა მე გეთქვა ჩემთვის სადაც მოგარ რა პროვოკაციული ვიქცევი შენა. კარგი. შენ აი რასვანი ხარ და რა კაცი ხარ? აი დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში ვარ, უხერხული. პირდაპირ ეთერში ხარ, იმიტომ გეუბნები რომ პირდაპირ რა კაცი ხარ და არასვანი ხარ და არა დაკნის შვილი ხარ. დიდი მადლობა. იჯიჭე ნახუ იდიო. მადლობა დიდი. აი